დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭიტანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. რა ითვლება სექსუალურ შევიწროებად? რას ფიქრობს საზოგადოება პეტიციაზე სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებით? ამ თემებზე უფლებადამცველები, ექსპერტები, პოლიტიკოსები და საზოგადოების წარმომადგენლები ბოლო დღეებში ხმამაღლა საუბრობენ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაც სწორედ სექსუალურ შევიწროებას ეხება. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. 2921188 2921199. უსმენთ ერთმანეთს. სალამი, პირდაპირ ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა სექსუალური შევიწროება, ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგი. როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა სექსუალური შევიწროება დაშჯადი? 2-92-11-88 ან 2-92-11-99-ია რადიო მეტის ტრადიციული ნომრები და სანამ თქვენ დაგვირეკავთ ამ თემაზე, ჩვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. რადიო მეტის სტუდიაში სტუმრად ყოფ ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორს კალბატონ ელენე რუსეცკაიას. აღმშვიდობისა. აღმშვიდობისა. დიდი მადლობა რომ მოგზანდით. და ძალიან ესეთი ფართო გამოხმაურება პოვა მართლაც ამ პეტიციამ, რამდენად ხდები ჯერჯერობით ეს არის მასალა, რომელიც ასე ვთქვათ გაიგზავნა საკანონმდებლო ორგანოში და იქ დაიწყო ამ თემის განხილვა თუ ჯერ არა, რა ეტაპზეა ეს ყველაფერი? ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ ადამიანებს გავაგებინოთ რა მოხდა და რატომ მოხდა ეს აჟიოტაჟი და რასთან მოხდა ზოგადად საქმე, ხო? ან პირველ რიგში მინდა გავიმარტო, რომ პეტიცია არ არის საკანონმდებლო დოკუმენტი, ანუ არ არის კანონ პროექტი, რომელიც შევიდა პარლამენტში. ეს არის, ასე ვთქვათ, ინიციატივა გარკვეული ჯგუფის ქალთა ორგანიზაციების თუ აქტივისტების, რომლებმაც თქვეს, რომ ეს პრობლემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პარლამენტში მოგროვდა 1000 ხელმოწერა და შევიდა ესეთი პეტიცია, ანუ განცხადება იმისთვის, რომ პარლამენტმა ყურადღება მიაქციოს ამ საკითხს და დაიწყოს მუშაობა კანონ პროექტზე. აი ეს იყო ძირითადი მიზანი და მიზეზი ამ პეტიციის. ეს ორგანიზაციები ვინ არიან ავტორები? თქვენი ორგანიზაციაც არის ჩართული? ჩვენი ორგანიზაცია არ ყოფილა ჩართული, შეიძლება იმიტომ რომ მეც არ ვიყავი საქართველოში იმ პერიოდში, ამიტომ თვითონ პეტიციის შემუშავების პროცესში მე არ მუშაობდი, თუმცა თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ორგანიზაცია ამ საკითხზე მინდა თქვა, რომ მე მგონი ერთ-ერთი პირველია, რომელმაც დაიწყო მუშაობა 2014 წელს. როდესაც ჩაატარა კვლევა სექსუალურ შევიწროებაზე ტრანსპორტში, მეტროში. ამიტომ, ასე ვთქვათ, ეს საკითხი ჩვენ ვიცით და ნამდვილად ვიცოდით, რომ ეს თემა არის აქტუალური, იქიდან გამომდინარე, რომ გამოკითხვა მაჩვენა ამ საკითხის პრობლემატურობა. ანუ აქ მთელი დისკუსია და ასე ვთქვათ, აიტაცა საზოგადოება ფრაზა, როგორიც არის მიშტერება, რაღაცა მიშტერება დაშვებული იქნება რაღაცა პერიოდის, რაღაცა პერიოდით არა, მე იყო ასეთ საუბარი, რომ ვისაც მიშტერება უნდა იმას რას ერჩიან და ასე შემდეგ. ეს ასე ვთქვათ, ცირედი ირონიით, მაგრამ ალბათ იმედია, რომ ამ ასეთ მარტივ დონეზე არ არის ამ კანონ პროექტში იდეა, ასე ვთქვათ, იდეაში არ უნდა იყოს. დეტალურად თუ შეგიძლიათ აგვიხსნათ, რაში მდგომარეობს არსი იმ სასურველი კანონისა, რომლის მიღების მოწოდების ინიციატივითაც გამოვიდნენ ადამიანები? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ როდესაც ტირაჟირებას ვახდებთ ამ ტერმინოლოგიის, ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ არასწორია თვითონ ეს ტერმინი მიშტერება და ამან ალბათ ეს ჩემი პირად მოსაზრება და ალბათ ამან გამოიწვია უფრო ეს აჟიოტაჟი და უცოდინარობამ თან იმისთვის, რომ დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა პარლამენტმაც და ზოგადად ქვეყანამ, უნდა პრობლემა აღიარო. დღეს ჩვენ როგორც ჩანს, გვიდგას პრობლემის აღიარების საზოგადოებაში. მაშინ ასე დავსვათ კითხვა, რა აი ამ მიმართულებით რა არის ჩვენი მთავარი პრობლემა დღეს? დიახ, გეტყვით. ჩვენი პრობლემა არის ის, რომ 2014 წელს, როდესაც გავაკეთეთ კვლევა მეტროს სადგურში, ეს არ გაკეთებულა პირველში შემთხვევით, იმიტომ არ გაკეთა, რომ დავუშვათ ჩვენ მოგვინდა ამის გაკეთება. უბრალოდ, ესე იგი, ჩვენ თანამშრომლობდით ესეთ სერიოზულ ორგანიზაციასთან, როგორც არის აზიის განვითარების ბანკი საქართველოში. აზიის განვითარების ბანკი საქართველოში არის ერთ-ერთი მსხვილი ორგანიზაცია, რომელიც დიდ ინვესტიციებს აწარმოებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს და პროექტებში და მათ შორის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაში. ამიტომ სანამ იწყებს რაღაცის მუშაობას ნებისმიერი ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში აზიის განვითარების ბანკი, ის სწავლობს გარემოს, სადაც უნდა მოახდინოს ამ პროექტის, ასე ვთქვათ, დაგეგმარება, ხო? Ну, ეს არის ნორმალური და წესიერ განვითარებულ ქვეყანაში ეგრე ხდება, ხო? Ан ბევრი რაღაცა ჩვენც არ ვიცით. იგივე არქიტექტურულ პროექტებიც რო იგეგმება ქვეყნებში,
შესწავლა ხდება არა მარტო დაუშვათ ნიადაგის დიზაინი და ასე შემდეგ, არამედ სოციალური გარემოსი, ვინ ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე, რა ფენა ცხოვრობს, რა პრობლემები აქვს და შემდეგ იგეგმება მშენებლობა, ხო? ჩვენც ვითარამშრომლობთ აზიის განვითარების ბანკთან, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ინტერესი შეესწავლათ ვითარება მეტროში ამ კუთხით და ჩავატარეთ კვლევა, რომელიც ჩატარდა 14 მეტროს სადგურში პარალელურად ერთი და იგივე პერიოდში. საც ერთდროულად ჩატარდა გამოკითხვა 200 ადამიანის, 200 ქალის გამოკითხვა 18-დან 60 წლის ასაკამდე მოხდნენ, ეს იყო შემთხვევითი შერჩევა ანუ მეტროში მგზავრების და დავინახეთ რომ ეს პრობლემა არის რეალურად საკმაოდ მწვავე, იმიტომ რომ 41% 200 ადამიანიდან ვიც ეს თქო კომუნიკაციაში შემოდის ამბობს რომ მას განუცდია ბოლო 6 თვის განმავლობაში სექსუალური ხასიათის შევიწროვება და ის ასე ვთქვათ მისტერება რომელიც ტერმინი არის ასე ვთქვათ დაჟინებული მზერა ნამდვილი ტერმინი იყო ყველაზე მაღალი პროცენტით ნათქვამი ესე იგი ერთი იყო დაჟინებული მზერა რომელიც პირველ ადგილზე იყო როდესაც ადამიანი უყურებს ადამიანს შემაწუხებლად და ის ვერ ხვდება რომ მეორე ადამიანს ეს არ სიამონებს და აგრძელებს და ამას შეება მოყვეს გაყვეს სახლში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასევე მეორე ადგილზე იყო ისეთი სახის შევიწროება დასახელებული როგორიც არის სხვადასხვა შეძახილები ძირითადად სექსუალური ხასიათის შეძახილები და მესამე ადგილზე ამ ჩამონათვალიდან იყო შეხება ანუ ან სხეულით შეხება ან ხელით შეხება რომელიც დისკომფორტს უქმნის ქალს ასე ვთქვათ ასეთ ვითარებაში საქმეში არის რომ ის ესეთი შეკითხვაც იყო დასმული სათხდება ესეთი სახის შევიწროება ხო ანუ მეტრო სადგურში კონკრეტულად სად ანუ შესასვლელში ბაქანზე თუ ვაგონში ხო დიახ აღმოჩნდა რომ ანუ ვაგონში ხო და პრობლემა არის სწორედ ის რომ მიუხედავად იმისა რომ მეტრო სადგურში შიგნით არის უსაფრთხოების სამსახური, ასე ვთქვათ, არის კამერები დაყენებული. ეს პრობლემა არის აქტუალური და პრობლემა არის ასევე ის, რომ როდესაც ქალები განიცდიან ამ დისკომფორტს, ისინი არავის არ მიმართავენ დახმარებისთვის, მათ შორის სამართალ დამცავებს, იმიტომ რომ არ აქვთ იმედი, რომ ასე ვთქვათ, სამართალ დამცავი დაეხმარება, ან გრძნობენ თავს უხერხულად, ხო? ანუ რა შეგრძნება აქვთ ქალებს მაგ დროს? ასახელებდნენ ამასაც, ეს იყო ასე თქვა ზიზღი, შეურაცხყოფა და შიში. დიახ. შესაბამისად ჩვენ საუბრობთ უფრო სიღრმისეულ საკითხებზე და არა ესეთ ირონიულ თემებზე, მესმის რომ სასაცილოდ ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ისეთ საკითხებზე, როგორც არის ადამიანების უსაფრთხოება, ხო? ანუ ადამიანი უსაფრთხოდ უნდა გრძნობდეს თავს ნებისმიერ ადგილზე, ანუ სამსახურში, ანუ მას არ უნდა ქონდეს ისეთი გარემო შექმნილი, რომ ის ფიქრობდეს, რომ შესაძაც მიდის სამსახურში, მან შეიძლება განიცადოს სექსუალური შევიწროება არც მისი უფროსის მხრიდან ან მიმეს მხრიდან, იმისი კონცენტრაცია უნდა იყოს პირადად პროდუქტიულობაზე, ანუ სამუშაო პროცესში და არა დაუშვათ იმაზე ფიქრის, რომ უსაფრთხოდ იყოს, ხო? ან ტრანსპორტში არ უნდა იყოს ასე თქვათ მიზეზი მისი ტრანსპორტის შეცვლის ან გზის შეცვლის ან გადაადგილების ეს იმისი რომ მან განიცადა ეს პრობლემა ან აქვს შიში ამისია. ამიტომ სახელმწიფო რასაც ახლა თქვენ საუბრობთ ეს საკითხები. მე მაგალითად არაერთხელ ყოფილვარ არერთეს შევსწერებივარ ისეთ სიტუაციას იგივე მეტროს ვაგონში, როდესაც რაღაცა უხერხული სიტუაცია შექმნილა ან თავხედობა გამოუჩენია მამაკაც ქალბატონის მიმართ და იქ ყოფი საზოგადოების მხრიდან ყოფილა კორექტირება. და ასე ვთქვათ ამოფრილა ისეთი შემთხვევებით გამიგია რომ ნუ რაღაცა მარშრუტი შეუცვლია რაღაცის გამო ან რაღაცა ხერხს მიუმართია ან ნაცნობისთვის დაურეკია ან პატრულისთვის მიუმართია ან რაღაცა. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ეს ისეთი საკითხია ჩვენი საზოგადოებისთვის სადაც კი საზოგადოება არის ასე ვთქვათ იგივე მეტროში და ხდება მსგავსი სიტუაცია თვითონ საზოგადოების მხრიდან ხდება, მე მგონი, თვითრეგულირება მსგავსი საკითხებისა. და გასაგებია, როდესაც არავინ არ არის და ტეტატეტ რჩებიან და სულიად სხვა სიტუაცია. თქვენი წარმოდგენით, არ ვიცი ამ კანონპროექტის თუ იდეის შემქმნელთა აზრით, როგორ უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება, რა დონეზე უხეშად მოქცევა ან არასათანადო მოპყრობა ან სექსუალური შევიწროება, ანუ რას როგორ განსაზღვრავთ სექსუალური შევიწროების ჩარჩოებს და ამ პერიმეტრებს როგორ განსაზღვრავთ და მე ამის დადგენა როგორ მოხდება? დიახ.
პირველში თქვენ თვითონ პასუხობთ იმ შეკითხვას, რომ ანუ ხანდახან ერევით, ან ერევა სხვა ადამიანი, ან შეიძლება მარტო დარჩეს ადამიანი წეთნატეთ ამ პრობლემასთან დაკავშირებით და ვერ მოერიოს, ხო? ანუ რა თქმა უნდა არიან ქალები, რომლებმაც შეიძლება მოახერხონ და მოერიონ ამ პრობლემას, არიან ქალები, რომლებმაც შეიძლება ვერ მოახერხონ და მათ უნდა გქონდეთ გარანტია სახელმწიფოს მხრიდან, რომ ასეთ სიტუაციაში შეიძლება ის იყოს დაცული. ამიტომ არის ასე თქვათ, აი, მაგრამ ასეთ სიტუაციაში, სიტუაციაში ყოფი ქალი დღეს რომ მივიდა საპატრულო პოლიციის წარმომადგენელთან და უთხრეს ასე და ასე მომეცა ვიღაცა X მამაკაცი, რომელიც აი აგერ დგას. დიახ. Ну, უნდა იყოს საკანონმდებლო ჩარჩო, მასაც პოლიციასაც უნდა კონდეს ასე თქვათ საფუძველი იმისთვის, რომ ასე თქვათ ხელისუფლების ბრალდებით თავისუფლად. დიახ, სამწუხაროდ ჩვენ არც იმის ფაქტი გვაქვს, არც ერთი ფაქტი, რომ მიმართა ვინმე. ესე იგი, აქ არის აი ამ საკითხის მიმართ და პოლიციის მიმართ ასე თქვათ ნდობის ნაკლებობა და არც ადამიანები გრძნობენ უსაფრთხოდ თავს, ხო? ანუ სამი რამ არის ძირითადად, აი რეკომენდაცია ალბათ რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის პირველად, რომ პირველ რიგში რომ ცნობიერების ამაღლება, რომ თუნდაც თქვენ ჩაერევით მაგალითად, ხო? სხვა ადამიანმა შეიძლება არიდოს თავი და არ დაეხმაროს, ან ჩათვალოს, როგორც ჩვენმა გამოკლებამა ჩვენა, რომ თვითონ ადამიანი, ასე ვთქვათ, მოაგვარებს ამ პრობლემას, ხო? ვიღაცა ისე იქცევა, რომ თვითონ პროვოცირებს და ეგ საერთოდ ჩართვასაც რას ნიშნავს? აი რაღაც ესეთ სიტუაციები შეიძლება იყოს. რანაირი პროვოცირებაც არ უნდა მოახდინო, ესე იგი, რანაირი საბაბი არ უნდა ქონდეს ადამიანს, რომ მან მე შეურაცხყოფა მომაყენოს, ან მე არ მიმაჩნია, რომ რაღაცა საბაბი. ხო, არსებობს რაღაც საზოგადოებაში რაღაც გამომწევი იქცევა, რომ რომელსაც ლოგიკურია რაღაცა შეიძლება მოყოს. მე არ გულისხმობ მაინც და მაინც ისეთ ფაქტს რა რა რაღაცა ხო შეიძლება ვიღაცის გაღიზიანება რაღაცის მიმართულებით ისე ჩაცმულობით არა ჩაცმულობა ეხა ძალიან ისეთი აბა რაზგული საქციელი ჟესტიკულაცია ცოტა არის რომ შეიძლება ვიღაცა გამოიწვიოს ვიღაცა ადამიანი კაცი რო ხალს უხეშად შეეხება მეტროში და ამას ზუსტად აქვს სექსუალური ხასიათის ეს ხო ერთმნიშვნელოვანი არის ხო და ისიც ხო ნამდვილად ვიცით რომ ჩვენი მშობლები ასე ვთქვათ ვისაც ყავს ძმები დები ვისაც ყავს შვილად გოგოები და ასე ვთქვათ გოგოები ვისაც ყავთ ოჯახში ყოველ შემთხვევაში ჩვენ ბავშვობაში მაფრთხილებდნენ სად უნდა გამევლო სად არ უნდა გამევლო სად არის საშიში გავლა და უშოთ თუ იქ ბიჭები არიან უბანში 5-6 ბიჭი და და უშოთ რაღაცა ის უბანი არის იქ არ უნდა გაგვევლოთ და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ დღეს უკვე როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დემოკრატიულ განვითარებულ სახელმწიფოზე, ჩვენ უნდა გვქონდეს გარანტია, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე უნდა გვქონდეს მექანიზმი მისი ასრულების, აღსრულების ერთნიშნულოვნად და ცნობიერება უნდა იყოს ადამიანების, რომ ეს არის დანაშაული. და შეიძლება ვიღაცა მართლა რაღაცა გააკეთოს ისე, რომ არიცოდეს, რომ ეს არის დანაშაული, ამიტომ ცნობიერება უნდა იყოს ამაღლებული ამ თვალსაზრისით. ეხლა რაც შეეხება კანონ პროექტს და კონკრეტულად ამ აჟიოტაჟს, რომ ასე ვთქვათ, შევიდა კანონ პროექტი და რეალურად არ შევიდა, ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ხანგრძლივი პროცესი, იმიტომ არ დაიწყეთ ჩვენ 2014 წელს და უშუალოდ უცებ კანონ პროექტის შემუშავება. ამისთვის საჭირო არის საზოგადოების კონსენსუსი, ასე ვთქვათ, მსჯელობა ამ საკითხზე, იმისთვის რომ შევთანხმდეთ კონკრეტულად რა როგორი უნდა იყოს კანონმდებლობა. მოდი შევხედოთ მსმენელია ხაზზე რამდენად ვხვდებით, მოусმინოთ მათ და შემდეგ განვაგრძოთ დიალოგი. საღამოშიდობისა გისმენთ. სამშვიდობისა გენაცვალეს. თუ მომწევ ცოტა აზის გამოსკვნის უფრო და ეცადეთ კანონის მიხედვით და ხელშეუხლობოდა ყველაფერი. ვეთანხმები მე მაგ კანონს, მაგრამ კანონზე არ არის საუბარი ინიციატივაზეა. ცოტა უნდა მოიქცეთ ისე. 80 წელს მიღწეული კაცი ვარ რა. 80-ის არა ვარ, მაგრამ არც მაგლი აგლი არაფერი. ერთი ისო ხალი კაცისგან იმის განცხადება თავისი ჩაცმულობით, შეხედულებით და მოქცევით. სხვაზე ვარ დაბადებული გაზრდილი და ვიცი ცი ყველაფერი. აბა რას ისამს ახალგაზრდა კაცი, ახალგაზრდა კაცი ხალმა უნდა ჩაიცვას, თუ აცვია ის მოჭიმული რეიტუზი, გადაიცვას ზევით კაბა. ოდა დემონსტრირება არ გააკეთოს იმაში ხო რა დემონსტრაციონის ზალი ან რაღაც აღლა ვიღაცა ჩამორჩენილიო იმ საუკუნის და იმ არ იფიქრებს არა გენაცვალე დროს ვიტარებია ვისოდი დროსტარების ზომა და ყველაფერი და მოხსევის ზომა ისე იგი რა სახალხო დრო ჭურჭკნიან ერთმანეთს ტრანსპორტში და იმაში გასაგები უნდა მიიღო ჩვენ ქართველები ვართ ქართულ მენტალიტეტზე უნდა იქნეს კანონი მიღებული გასაგებია დიდი მადლობა მეორე მსმენელიც ამ მასაც უნდა მივცეთ გამოთქმის საშუალება. ორმესი მადლობა და ზარისთვის საღამოშიდობისა. გამარჯობა ბატონო ზაზა. საღამოშიდობისა გისმენთ. ისტუმარს და ესეთი კითხვა მაქვს. აი წარმოიდგინეთ ჩვენ
ქალი და მამაკაცი თურთიღების გარდა ლომა ანუ პანტერამ დაინახოს ლამაზი მაგალითად შველი ეძის კესის ან ზებრა ის მას რაც უზავს მივედა შეჭამს ხო? მის მშვენიერებას არ მიაღწევს ყურადღებას ხო? კიდაც ისეთ პერიოდში იყოს რომ ამხედებდეს ის შველი იქნება ანტილოპა თუ ზებრა მაგრამ ქალსაზა ქალი ისთვის აჩენს თავის სექსუალურობას რომ მამაკაცი აღაგზნოს ხო? მამაკაცი აღზნოს ის ქვედა ცნობები და როცა ქალი ხდება ამის ინიციატორი პრაქტიკულად და ისმავს ისე რომ ვიღაცას ის გახდეს თვალწარმტაცი ქართული სიტყვა ხო? და პრაქტიკულად ან კიდე მაცდური ან მომხიბვლელი თავისთავად ცხადია ამ შემთხვევაში მამაკაცის მისტერება იქნება ის შეიძლება კომპლიმენტი ეხლა ყველას თავის კომპლიმენტი აქვს არ უნდა ეშებლის ამ ის თვითონ ითხოვს ამ მამაკაცისგან იმიტომ იცვავს ამ ესე რომ ყურადღება მიიქცო რომ თუ იმას უნდა რომ ყურადღება არ მიიქცეს მაშინ ჩაიწვას ბერბა შეიმოშდება გარეთან ისე რომ თუ ოთახში შევა ვიღაცასთან კერძო სახლში წავა როგორ იხდის როგორც უნდა ისიოს მაგრამ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოძრაობასთან დაკავშირებით პლიაჟი ხო არ არავის არ ხდება რა ყველა ერთნაირია და იმით კარგი დიდი მადლობა აბსურდი იმიტომ რომ პეტიცია ეს არის სრული სადიზმი ქალის მხრიდან გაყოლილი მამაკაცის მიმართ ოღონ რადგანაც მამაკაცი იქნება პასუხისგებელი და ქალი არ იქნება ამ გამოწევის გული და პასუხისგებელი მაგრამ ეს სრული აბსურდი დიდი მადლობა ზარისთვის და პრინციპში ახლა პასუხის გაცემას ვერ ვასწრებ იმიტომ რომ გადაცემის პირველი ნაწილი სრულდება ახლობით სამწუთიანი სარეკლამო პაუზა გვექნება და შემდეგ კლავ განვაგრძელებთ ამ თემაზე დიალოგი 2912-1188 2912-1188-ზე კლავ ველოდებით თქვენ ზარებს. უსმენთ ერთმანეთს. საღამოშვიდობისა კლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. დღეს საუბრობთ თემაზე სექსუალური შევიწროება. ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგია, როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა სექსუალური შევიწროება დაჟადი 2912-1188-ზე 2912-1188 რადიომედის პირდაპირ ეთერის ნომრები. მოგესალმებით, სექსუალური შევიწროების აკრძალვის მოთხოვნით პარლამენტს პეტიცია გაეგზავნა. მისი ავტორები მოითხოვენ, რომ სექსუალური შევიწროება დაჟადი ქმედება გახდეს და შევიდეს შესაბამისი ცვლილებები შრომისა და ადმინისტრაციულ სამართალდამცავ კოდექსში. ჩვენ ამ თემაზე ვესაუბრებით ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორს ქალბატონ ერნე რუსეცკეს, რომელიც ჩვენთან იმყოფება სტუდიაში. კიდევ ერთხელ მადლობა მოგზანებისთვის. ნუ მოკლედ სან პირველი გადაცემის პირველი ნაწილის მიწურულს ორი ზარი ჰქონდა. პირველი მე მგონი უფრო რეპლიკა იყო ვიდრე კითხვა. მეორე მსმენელი შემთხვევაში კარკულიტივის ალეგორია იყო, მე რა ბოლომდე ჩავწვდი და ახლა გაძლევთ საშუალებას გასცეთ პასუხიანი კომენტარი გააკეთოთ ამ ზარებზე. პირველში ძალიან საინტერესოა ის, რომ ძირითადად ამ თემაზე, რომელიც ეხება ქალების დისკრიმინაციას, იმიტომ რომ ქალებმა წამოაყენეს ეს საკითხი და თვლიან, რომ დისკრიმინირებულები არიან, ძირითადად ნერვიულობენ მამაკაცები, ხო? და კითხვებიც მოდის, ასე ვთქვათ, მამაკაცებისგან. მეორე, რაც მინდა თქვა, ასე ვთქვათ, სექსუალობა როგორც ქალს, ისე კაცს გააჩნია, ხო? ანუ მე თუ დავშვათ მომეწონა სექსუალურად მამაკაცი, რა იგივე უნდა გავაკეთო? ანუ ესეც არ არის, ხო, ნორმალური. მესამე ძალიან საინტერესო შედარება ეს ცხოველებთან ასე ვთქვათ იყო მოყვანილი და ასევე ჩაცმულობასთან დაკავშირებით რომ თუ ქალი ჩაიცმებს რეიტუზებსო ხო მე მგონი ესე იყო ნათქვამი მაშინ ასე ვთქვათ კაცი უნდა მიიღოს ხა მე მაგ კითხვა ესეთი რომ ხვალ მეტროში რო შევიდეს ერთ ვაგონში ყველა რეიტუზით ჩაცმული ქალი ყველა ქალს უნდა კაცი მიიღოს ეს თუ რას ნიშნავს ეს ხო ანუ აბსოლუტურად გაუგებარი არის ეს არგუმენტები, არ არის ჩემი აზრით სწორი და ადამიანს უნდა კონდეს თავისუფალი არჩევანი ჩაცმულობაში. ეხა ვიღაცას მოსწონს ესეთი ჩაცმულობა, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცას აღაგზნებს, ვიღაცას არ აღგზნებს, მაგრამ მოთოკოს თავის ემოციები და ასე თქვა სხვაგან ვაიოს. მორიგი მსმენელი ახაზე გავესაუბროთ მას და შემდეგ განვაგრძოთ დიალოგი საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობის. ისმენთ. მოდით მე ჩემს მცირე აზრს დავაფიქსირებ. ეცადეთ მოკლედ და გისმენთ. ხო, რაში ეცით საქმე? ამ ბოლო დროს აი სუ მოდის ეს ქალების დისკრიმინაცია, ნუ და ათასი მაგ მხრივ გაკეთებული სატელევიზიო განცხადებები. იცით რაშია საქმე? საქართველოში ყოველთვის ქალი იყო დაფასებული. საქართველო არის დიდის ქვეყანა. არც ერთი ვაჟკაცი არ იკადრებს რომ მეტროში იქნება თუ სხვაგან იმ სახის დისკრიმინაცია თუ რაღაც მოახდინოს, რასაც ქვენ იქნება იქნება თუ ხელი შეხება და ასე შემდეგ. აი ის უვიცი ვინც მაგას იკადრებს, ხო? ქართველი ვაჟკაცი, ვისაც ვაჟკაცი ქვია, აუცილებლად პასუხს გასცემს და ძალიან ბევრჯერ მინახავს უბრალოდ აი ეგეთი არა
არაკაცის მიმართ, როგორ ექცევენ, როგორ ექცევიან ხოლმე რა. ამ შემთხვევაში ჩვენ სხვასთან გვაქვს საქმე. სერიოზული ფინანსები მოდის, ნუ ვიცი თავდაც ყველა საიდან და მოხდეს საერთოდ ქვეყნის დისკრედიტაცია. დაპირისპირება მოხდეს ქალებსა და მამაკაცებს შორის. რომ იქ ვითომ ვიღაცა რაღაცა ვიღაცას ავიწროებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დაშადი კი არ დაშადი არის კიდევაც. რა ქვია ეს ქალთა სექსუალური შევიწროება, მაგრამ ის ფორმა რასაც ეხლა ინფორმის მოთხოვნა უფრო სწორედ რა, რა ეს დაშადი უნდა იყოს, რასაც აფინანსებენ უცხო ქვეყნიდან, ეგ მხოლოდ ან მხოლოდ ემსახურება ქვეყნის არევას და არა მარტო ეხლა რა ეს ქალების ქალთა უფლებების დისკრიმინაცია თუ რაღაცა ათასი აი ხედავს ეხლა ფუნდაციის არ გამიგონია ესეთი სიტყვა მისგან. ეხლა რა არის, მე ამ წინასწარს ვეთანხმები, რომ რაც არ ფინანსდება, ის არ პიარდება და არ ლაპარაკობენ. ეხლა არის საჭირო ესე, ამაში იღება ფული და სულ ყველა, ვინც ამაზე საუბრობს, სულ ყველა არის ამის წილში, ფულის წილში და ამის ეხლა უარყოფას აზრი არ აქვს, აი არანაირი, რაც არ უნდა თქვას ეხლა თქვენ მას თუმარმა, ხო ეხლა შეუძლებელია ამის დაჯერება რა. ამას აკეთებთ ყველანი ფულის გულისთვის, დაწყებული ნინია კაკაბაძიდან. მადლობა. მადლობა ზარისთვის, უბრალოდ ამ კატეგორიულობის არც ვერ ჩავწდი. მოკლედ არ ვიცი, კითხვის გავსი, მე მგონი არც ერთი არ ყოფილა. არა, ალბათ პასუხი არის, პასუხი აუცილებლად უნდა გავცეთ, იმიტომ რომ მესმის ხა ამ საზოგადოების გაღიზიანება არის და ზოგადად არის ესეთი ტენდენცია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, როგორც გრანტის, ასე ვთქვათ, შემჭმელების და ასე შემდეგ, ხო? მე განსაკუთრებით ქალბატონს მინდა მოუწოდო იმ შემთხვევაში, თუ არის დაინტერესებული რეალურად და უშოთ ჩვენი მუშაობით, რას ვაკეთებთ და როგორ მუშაობთ, დაგვირეკოს, გვესტუმროს, ასევე ნახოს ჩვენი Facebook გვერდი ორგანიზაციის და ჩვენ მოუყვებით და მე განსაჯოს, ასე ვთქვათ, ვინ რას აკეთებს ფულის გულისთვის, იმისთვის რომ იყოს ობიექტური. კონკრეტულად ამ მიმართულებით და ამ საქმიანობაში ჩვენ არანაირი პროექტი ამ წუთში არ გვაქვს და მე ვარ აქ სტუმარი მოწვეული, რომელიც ფულს არიღებს ამაში. ისიც კი აღნიშნეთ, თქვენ ამ პედიციის მონაწილე არ ხართ. არა, მაგას არ აქვს, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ვისაც აინტერესებს რეალურად ჯობია რომ ასე ვთქვათ მართოს ორგანიზაციას, ახლა მაგალითად ჩვენ ორგანიზაციას ქვია ქალთა საინფორმაციო ცენტრი და გაიგოს ასე ვთქვათ, რას ვაკეთებთ, ასევე რამდენ დროს ვატარებთ და უშუალოდ რეგიონში ჩვენი მუშაობით და რამდენ თბილისში და ხალხს რას უკეთებთ, იმათაც შეიძლება კითხო. გასაგებია. პრინციპი ჩვენი გადაცემისთვის გამოყოფილი დრო უახლოვდება დასასრულს და მე მინდა თუ შეძლებთ ასე ვთქვათ, როგორ წარმოგიდგენიათ ან თუ იცით დაახლოებით როგორი არის სურვილი და იდეა საბოლოოდ საბოლოოდ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს დაახლოებით კანონი, აი როგორ უნდა განისაზღვროს კონკრეტული დანაშაული, პრინციპში მეტიმსმენელის ზარის მიღებასაც ვერ ვასწრებთ უკვე. პირველში მინდა თქვა, რომ 2016 წელს იყო ინიცირებული თვითონ პარლამენტარების მიერ, ქალების მიერ კანონპროექტი სექსუალურ შევიწროებას და პარლამენტის მხრიდან არ იყო მხარდაჭერელი იმ არგუმენტით, რომ არის დასახვეცი და იქ იყო თუ არ ვწდები ადმინისტრაციული ჯარიმა 500 ლარით სოდენობით. საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ ასე ტიპის დანაშაული სხვადასხვა სახით ისჯება, მათ შორის თავისუფლების აღკვეთით 1-დან 10 წლამდე, ხო? ეს არის ქვეყნის გადასაწყვეტი და ეს არ არის რა განისაზღვრება დანაშაულად, რასაშჯელი უნდა იყოს. ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ ტრადიციული ქვეყანა ვარ და ასე ვთქვათ, ჩვენი მენტალიტეტი, ყველაფერი ნიუანსები არის გასათვალისწინებელი და ზუსტად კონსენსუსი უნდა მიიღდეს საზოგადოებების, უნდა მოусმინონ იმ ადამიანებს, ვისაც ამაში გამოცდილება აქვს და ადამიანებს, რომლებსაც გავლენა აქვს და ჩვეულებრივ ადამიანებს, იყოს განხილვები ამასთან დაკავშირებით, იყოს შეთანხმება, ამიტომ მე წინააღმდეგი ვარ ზოგადად ნაჩქარევად რაღაცის მიღების. თვითონ პარლამენტმა თავად განაცხადა, პარლამენტში არის გენდერული თანასწორობის
საბჭო თავად განაცხადა, რომ იგი მზად არის განიხილოს ეს საკითხი და დაიწყოს ამაზე მუშაობა. და აი, როდესაც დაიწყება მუშაობა, ვინც იქნება ამაში ჩართული, მე არ ვიცი ზუსტად ვიქნები თუ არ ვიქნები ჩართული, მაგრამ ვინც იქნება ამაში ჩართული, ძალიან სერიოზულად უნდა მიუდგეს ამ საკითხს იმისთვის, რომ არ იყოს ესე თქვა შეურაცხყოფილი. და კიდე რასაც მინდა გაუსვა ხაზი, ძალიან ესე მკაფიოდ, ეს კანონი არ ეხება მხოლოდ ქალებს სექსუალურ შევიწროებას, ხო, ეს ეხება კაცებსაც, იმიტომ რომ კაცი ცვლილება მოხდეს, გახდეს სექსუალური შევიწროების მსხვერპლი, ესეთი პრაქტიკა არსებობს და ეს კანონი უნდა იცავდეს ქალსაც და კაცს და გენდერულ თანასწორობას, ნუ აღვითქვათ როგორც მხოლოდ ქალების ასე თქვა საკითხს. ეს თანაბრად იცავს ქალის და კაცის უფლებას, ეს თანაბრად დაიცავს თქვენ შვილს, ბიჭი იქნება თუ გოგო, და ნებისმიერ ასე თქვა მოქალაქეს ასეთი უნდა იყოს კანონი. დიდი მადლობა, პრინციპში დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა. ჩვენი სტუმარი იყო ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ელენა რუსეცკაია. და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ სამ ერთმანეთს დამშვიდობებით, რომ რადიო იმედია სოციალური ვებ პლატფორმა behealth.gov ახორციელებთ ერთობლივი საქმომოქმედო კამპანიას და ასევე ხმარებით მათ, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 10 წლის ლიზი მეტრელს ვეხმარებით, მას ცერებრალურ დამბლაუს და საზოგადოებრივ ოპერაციას ჭირდება, რაც 75000 ლარი ღირს. მის დასახმარებლად შეგიძლიათ ეჭვოთ ვებგვერდს behealth.gov ან დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0901710082. ზარის ღირებულება 1 ლარია. დიდი მადლობა, რომ მოსმენდით ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.